შრაში ხო ვარ ხა? ეს რა ნახა ჩემმა თვალებმა? მონტაჟი იქნებოდა ეგ. ეგ ერთი ვარიანტია. აი, არ გვინდა ეხა დისკრიმინაცია რა. მე მეუნები შენ რო იყავი სასაფლეში ეხაც გეძებენ და. შეიძლება ანუ გაქვს დაწევა. შანსი. კი. რა ხე ეს გამოუკეთია მოგება აღნიშნე. რა ცხოველია? ლემური? გადაცემის წარმომდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ. რუსთავში ვიმყოფებით ისევ. მე აქ უნდა გადმოვცხოვრდე, შალიკასთან უნდა ვიქირაო ერთი ოთახი და გადმოვიდე, იმიტომ სულ აქედან გვაქვს გადაღებები. დღეს არის დრაგი, 90 მანქანა იღებს მონაწილეობას. ჩვენი სპონსორია ლიდერ სპორტი, სხვა სპონსორებს კი მივმართავ, რომ დაგვშვიდნენ აღწერაში მითითებულ მეილზე, იმიტომ რომ კაი შეთავაზებები გვაქვს, ფასდაკლებები გვაქვს. Station wagon turn the caddy tire spin off. Can't be scared to throw 'em from the shoulders, nigga, get off. Caught my first fade from Sadiq, it's a dime. Took an L, but it's cool, wasn't scared, so I'm fine. Ain't no looking like a bitch in front of dad and my mom, huh? Think a nigga soft because I'm quiet, nigga. If you wanna die, then come try, nigga. I'm from the family full of killers, I ain't lying, nigga. ერთი მონაწილე ვიცანი, გიორგი გახელაძე, მოტოსპორტსმენი როა, წყალზე რო გადავიდა, აქ რას იზავს ნახოთ, ყველა სპორტში გამოდის. ნახოთ აქ რას იზავს. რაღაც ჩაფიქრებული ხარ. ხო, ჩემი მანქანა ბეტონს იქით რო აყენია, გული მწყდება. რა მოუვიდა? არაფერი არ მოუვიდა, ხესა და დავაკაკულ. აპკატკაზეა და იმიტომ ვერ გამოვდივარ და ისე აა, დრაგზე რო ვერ გამოდიხარ. ვაკატავე. გოგო არის ვინმე დრაგზე? არა და მინდოდა რომ მემყოფილიყავ. კაი, მე სქესს გადავიკეთებ მერე და შევეჯიბრებ. თუ გინდა პარიკი მაქვს და გატყობ. პარიკი არ გამოვა, ამოწმებენ ესე. უკვე გავაჟღეროთ თუ ჯერ არა? ხო, დავდე, შეგიძლია გაეჟღერო. დადე, ესე იგი MX-ი, კიდე რა გყავს მოტო? მეორე სერია მყავს და მოტოციკლი მყავს. კიდე ტრაქტორი. რუსთავის ბაზრობაზე ხო არ მუშაობ? ხო არ ხინდი. სხვათა შორის. ტრაქტორი? ხო, რაც მოძრაობს ეგენი მყავს. ტრაქტორზე ისწავლე შენ? ხო, ტრაქტორზე ვისწავლე ტარებას და ეხლა მექანიკა მაგრა ვიცი მაგრამ. ტრაქტორისტი მარო. კი, ხო მაგრა. რაგვარი ხარ? რაგვარი ვარ? არ იცი რაგვარი ვარ. კი, რაგვარი არ ვიცი. ვის გულშემატკივრობ? იცი რა არის, არ შეიძლება ესე რომ ვთქვა, მე აი. მე არ წვიმში არ ვამოყალიბებ. ესე იგი ვიღაცას გულშემატკივრობ. რა თქმა უნდა, ეხლა ერთია? არა, ერთი არ არის. აი, ვიღაც ვიცნობ ეხლა ასე ახლა და ყველას გულშემატკივრობ. ვინმე ქრაში ხო არ ყავ? არა. წარმატებები, აბა ვნახოთ მეც გამოვა და შეგეჯიბრებ. ხო არა, იმითი? იმითი. შენ გაიჟღერე ექსკლუზივ ჯერ არ გამიჟღერებია. არა, რა მოვჭრით. წყვი და ტუ დაადე. მაგარი Toyota Prius ყავს ნაყიდი, იმ დღეს ვნახე ლუქს ავტოში. კაი. გახივაძემ ერთი ეტაპი გადალახა, ეხა მეორე ვნახოთ. კაი მანქანა გიყავს. და ნოდოსთან არის დანასტროიკებული GT-ში. როგორი ტანაბარი გამოხმა არის ახლა მათი შესრულებით და ბოლოს ჯიმმა კარგად იარა, მაგარია. სადა ხარ? პირველი ჩემპიონატია ჩემ დრაგში. და რა შვებ, გადახვედი? გადავედე, კი, ერთი მოვიგე, მეორესაც ვიგებ ეხლა ჯერჯერობით. კაი სპორტია? კი. რატომ იშლი ხელს? ვინ? მე? მოდი. მე რას გიშლი? ამან ტარება არ იცოდეს, მე რას გიშლი? უეჭველი დაჯდომა გინდოდა ეხა რა. მერსედესი გევასება? ნახე, სიჩქარეში ვერ აგდებ. მომე მე ჩავაგდებ. მოდი აბა. წავედი აბა. კიდოს მიდი. რა ძმა? არის გაკეტე, არ გაფუჭნე. გამოდიოდი აქ ვაფშე. მე დახურული ვარ. აი ნოდო ემორით გამოდის. ის ამოწურა ხო მაკლარენი. წარმატებები ესე იგი ნოდოს და შენ გაქვს ნოდოსთან დანასტროიკებული. კი, ნოდო GT Performance. მე ერთადერთი ნოდო მომიგო რო დანარჩენ ყველას მოვგე. მოვიდა შენი დრო წარმატებები. დავაი, დავაი. ნახოთ ეხა ნოდო რას საჭიროა ჩვენ გვექნება დაახლოებით წარმოდგენა უკვე რა შეიძლება მოხდეს შემდეგ ნოდარ სვანიძემ კარგი სტარტი გააკეთა პოლი არ დაუგდო ხედავთ იქვე. აი აი ეს უკვე ნოდომ მოიგო ტოპ 16-ში გადავიდა მე მგონი მერვედფინალში. რა და თავიდან მაგრად წავიდა. მაინც ახალი მანქანა სხვა. ეხლა ვნახოთ გახელაძის მეორე გარბენი. საყვარელიძე რა კარგად დაიძრა? ხო, აქ უკვე არანაირი შანსი აღარ დაუტოვა. ძალიან რთული იქნება და ვერ ერთით ერთი გახადეს აი ამ მოწყობილობები. ეხა არის ჯერჯერობით გამაუცი, გაცივდა მაგის და გამაუცი. მოსკვიჩა ახურებს? მოსკვიჩა BMW-ს ახურებს? BMW-ს ასუფთავ. ჩემი კაი, ეს რა დავინახეთ. ეს რა ნახა ჩემმა თვალებმა? წავშალო? რა კარგი ხედი გვაქვს თავიდანვე დაამტკიცა კაცრელიშვილმა რომ აი ბოლოში როგორ BMW-ს. როგორ იმას ქენდი? არა, მონტაჟი იქნებოდა ეგ. ჰა? როგორ რა იმას შვებოდი, ა? ეს რა დავინახე? ლევან, მონტაჟი იყო ეს. ეს რა რამდენად ამოვიდი? რამდენს გადაიხდი? სამ ნიშნას გადავიხდი. 4 და მორჩით ვაჭრობას. 5 კაუში მაქვს. გავუშვა ხო კაი ჩავსვა. რა ხდება გამაგები? ვიბრძოდით რა ამინთან რა და ჯერჯერობით კაი ამინდია და მივყვებით რა, ოღონდ აბსოლუტებით დავიწყეთ, დაბალი კლასებით ვერ დავიწყეთ და 3 საათზე დავიწყეთ მოგვიანებით. ეხა იქ რა მოხდა გახელაძის შემთხვევაში? აა რაღაცა არ მოეწონა მე მგონი, მაგრამ ახალია და ისწავლის წესებს, წესით რა. აა 1-1-ია ეხლა? თუ არა, წააგო მაგამ. იქ 1-1-ია. არა, გამოცხადება არაფერს არ ცვლის, ხო? ხო, ლაშა და მაგილა რასაც იტყვიან ეგრეა. შენ როგორ ახარ აბა მოყევი? გოგოები დღეს არ ყავს ჩვენ გვაპატირებენ. გოგოები გაუშვით სამსახურიდან? დღეს დავასვენეთ. რატო? ცუდი ამინდია. როგორ უფრთხილდები რა? სივნიავს არ აგზარებ? როდის გვეპატიჟები პოკერში ახლა თქვი ეთერში. რა გინდა ჩემგან რა პატივი გცე? გოგოები არ არიან და. თუ გინდა იმედის ტელევიზიას ჩავაწერინებ შენ თავს. არა. მე მინდა რომ გამოვიდე რა, სად გამოვიდე? დრაგზე. რომელ კლასში? უკანა ამძრავში რა თქმა უნდა. რამდენი ცხენი უნდა მქონდეს? შემდეგი წლიდან გვეწყება დროზე იქნება რა. ხო, ეგ გავიგე და რამდენი ცხენი უნდა მქონდეს? რამდენიც არ უნდა ქონდეს შენი სიძლიერის ავტომობილებს და ის არ შეიძლება რომ სტოკი იყოს. ხო და მაგას გეუბნები, რამდენიც არ უნდა ქონდეს შენაირებს შეხვდები. შენი ტემპი ვისაც აქვს, შენი სიჩქარე ვისაც აქვს, იმას და რამდენი კატეგორია იქნება? ექვსი. შეიძლება სხვადასხვა. ექვსი სხვადასხვა თანაბარი კატეგორია იქნება. აა, ცხენებით იქნება. დროით იქნება. იქნება არ მივადგი. არ მიადგი, მერე რომ მიადგავ, მერე დისკვალიფიკაცია გექნება. აა, მაშინ მეც ვიქნები და ახალი მანქანით შემოგიერთდებით, ცოტა დაბრენდე რომელსაც ჯერ არ უმხელ მაყურებელს. ცოტა დაბრენდე. შენი ავტომობილი. ჩემი არ იცი შენ. არ ვიცი. რომ მოხვალ დაბრენდილი იყოს, რომ ყველამ დაგინახოს. გოგოებს დავაჯილდოვებინებ თავს. გოგოები ხო. მართლა რატო არ არიან? მართლა ცუდი ამინდი და ასე შემდეგ. ჩააცვით რამე. მაგრამ ჩაცმული არ უნდათ ალბათ. ჩაცმულს რა ასვი აქ? ჩაცმული შენც არ. ხო, ბაზარი არა. რა, ეხა მივხვდი ხო. ბაზარი არა. წარმატებები, დრიფტი როდის არის? დრიფტია ორ კვირაში ზუსტად. მე მომიწევთ? რა თქმა უნდა. თქვენ მოგწეროთ? დიახ. მადლობა. აბა. არეს მიზნასაც ვკეტოთ. ხო, შეგაშლი, რა ხელა კაცი. რა ვახარ? გამიკვირდა სად არის მეთქი. ეხ გული აქ მანახე პულსი გადის. არ შეიძლება ესე ხუნრობა. შენ კი არა მეც შემეშინდა ჩემი თავს. რა ვიცი, აი უყურებ დრაგს. მე ჯერ არ დამიწვია ხო ბატონო, ცოტა ხანში შენ არ გინდა რომ გამოხვიდე? ბიჭო, ძალიან მძიმე ვარ, მანქანის წონა ვარ მე. მანქანაში არ გამოდი. ვერ ივლის მანქანა. ზნობს ისე შენი მანქანა შენ წონას, რა ძვრის პონტში. ანუ ეს გამოდის რომ ოთხი კაცი რო იჯდეს მანქანაში. ხო, ეხა 180 კილო ვარ და რა. ხო, ეგრე გამოდის. ანუ ორი ჩემ ხელა ხარ შენ. ეს რა მანქანაში? ეს შალიკაშვილის. რას იზავს მოიგებს? კვალიფიკაცია კაი აჩვენე. შალიკაშვილი მოიგებს ხო უკვე. დრაგსაც მოიგებს ესე. მეორე ადგილს კვალიფიკაციაში ერთი წამით გაასწრო. აი, კარგად გაასწრო. ეგ არის უკანებში? ხო, უკანა წამყვანი. ჯერ არ გამოსულა? არა, ჯერ არა. პადროებშიც ორი სპორტსმენი მყავს. ვინ არის? ქოროღლიშვილი და ზირაქაშვილი. აა, ზირაქაშვილიც გამოდის? ლავჭიდი იგებს დღეს რა დრაგს რა. წავედი ძმაო, რამე ვალიდოლი რამე ხო დაგიტოვე. რამეში დაგჭირდე ძმაო, აქა ვარ არა. თუ ვინმემ გამიტრაკა, გეტყვი ძმაო. ხო აქ იქნები. თუ ვინმემ გამიტრაკა, დედა შესაბამისად გაუმხობდეთ. კიდევ ერთი სტარტი რიგით მეორე სტარტი, მათ შორის შეგახსენებთ, რომ აქ გიგა არის წინ ისევ გიგა არის წინ და ისევ აი ეწევა ნოტო მოახერხებს თუ არა, მაგრამ არა, ვერა. რა ქენ წააგე? როდესაც უნდა წამიგო. რატო წააგე? ბიჭო, პირველ გარბენზე მეხუთე ცილინდრის ინჟექტორის პრობლემა მქონდა, იქ მოვაგვარეთ. აი ძალიან ოდნავი ფოლსტარტი მომივიდა დაჟე მაგილა რო არის, იმან თქვა, აი პრაქტიკალურად არ უნდა ყოფილიყო ფოლსტარტი. მეორე გარბენი ფოლსტარტი რო არ ვქნა მეთქი, იმენა სუპერ სეიფ მოუდი ჩავრთე. მოცურება არ გამითიშია, არაფერი და გვიან დავძარი და მაგის გამო არ იყო ეგ. მომეწონა ეს მანქანა მე. ბიჭო, ამ ბიუჯეტში სხვა არაფერი არ არის, ისეთი რომ ტრეკისთვის ავაწყე. აა, ეს ტრეკისთვისაა. დრაგზე არ გამოდგა? დრაგზე ისე პროსტა რა. ანუ დრაგზეც შეგიძლია მოხოდო მომენტ. მაკლარენი რატო არ არის დღეს? თქვი რომ ნუ აღარ გამოვალ რა, ხუთი დრაგი მოვიგე ზედიზედ მაგით. მერე მე შენთან უნდა მოვიდე. თქვენ დავაანონსებ, რომ მერე ვაპირებ დრაგზე გამოსვლას, ოღონდ რაღაცები იცვლებაო თქვენ ეს. ხო, ჩვენი ვაპირებ, რომ გავაკეთოთ რა. კი ბატონო. ახალი მანქანაა, ჯერ არ ვამხელ რა არის, მოვალთ შენთან. ნასტროიშიკები ერთად ახართ? ჩვენ გუშინ ვიჩხუბეთ, კაბელი არ ვათხოვა. თვითონაც არ მათხოვა და მაგითო. არ ცემთ პატივს ერთმანეთს. არანაირად. მავანის აქ ყველაზე ხარისხიანი კონტენტი რა, ისეთი კამერა. რაღაცა იმისგან განსხვავებით, რო იცოდეთ. და გამოიწერეთ მავანის არხი. აქ ვინ არის ლიდერი? ავედეში ეს. ეს არის ლიდერი. და ის კოლტი? რა ეგ ორი რა. აი ეგ ორი ჭამს ერთი. სულ ისინი 10 წამიანი მანქანებია რა ძირითადად. ხო, 10-ზე ქვევით ვერა, ხო? შეიძლება წონის ამბავია ალბათ. მე მგონია რომ სხვადასხვა კატეგორიაში უნდა გამოდიოდე. ხო, ეგ მაგაზე ბევრი დავა არის რა, როგორ უნდა ჩატარდეს, მაგრამ ხანისია ხანისი. მდინარეძის დრაგზე ცალ-ცალ. აი ეს არის ერთ-ერთი ფავორიტი მანქანა და ნუ მესამეზე მაინც უნდა გავიდე, ძალიან მაგარია. მე მაგრა მომწონს. ხო და რა ეტაპზე ვართ? პირველი აბსოლუტ კლასში მივედით მესამე ადგილი ფინალზე და ეხლა დავიწყეთ კვადრო, რომ გვინდა დღის შუქ სანამ არის მაინც მოვასწროთ. აუ რას მიდის ეს გოლფი? ჯერჯერობით გარიკას ჯობნის დროში. ყველას ჯობნის. ხო, მაგრამ გარიკამ ბევრი იბუქსავა, ისიც რომ ზედაპირს დაამუღამებს, ეს გაუხდა. არ ვიცი, მაგრად დადის ეს გოლფი. მეყიდა ეს გოლფი რა, რო ყიდულობ რაღაცა. ბუბუ და რაკერა დარჩა ფინალში უკანა წამყვანები და ნუ აქ ალბათ გოლფი მოიგებს. წლის კადრი. ჯერ შეჯიბრი არ არის რომ ეგრე არ მოხდეს. რა ხდება მან? გარიკასთან. რაღაცა ხდება. კოლტი უჭდება ხოლმე? სულ. კოლტი არის ხოლმე კონკურენტი მაგ გოლფის. რა ხდება ძმა იმაში გადმოინაცვლე ხო? რაღაც კაი შედეგები გაქვს. ხო, რა ვიცი, პირველი მოვიგე ახლა, მეორეს ველოდები. რამდენ ცხენზეა შენი მანქანა? 950, ბევრზე არ არის ამან ერთაში. არაფერი რა 950. რაღაც ცოტა იმედები გვაქვს უკვე. ძალიან სწრაფი მანქანა ერთი ორი მოიხსნა და შეიძლება სამი ორი. ხო, კვადროს კლასი. კვადროს კლასი. რა გინდა რომ პირველზე გახვიდე? გოლფს აჯობო? გოლფი ჩაიხსნა. მოტორი გააფუჭეს და ეხლა იძახდნენ არ ვიცი. აი რას ამბობ? ანუ შანსები გაქვს. შანსები მაქვს. რა აჩვენე, რამდენი წამი აჩვენე? ცოტა სიჩქარეს ადრე შევცვალე და ეხლა 10-1-ში ვიარ. შეიძლება 10-იანებს გატეხვა. ქოროსაც კაი დრო აქვს, ხო? რაც პირველზე იბუქსავ 10-4 აჩვენა, მაგრამ შეიძლება ანუ გაქვს შანსები. კი. ხო, წარმატებები. მადლობა დიდ. ბერიკენი მერი აქვს და შევადაროთ რა. არა, შენ გააკეთე. ეგ ერთი ვარიანტია. ეგ ვარიანტიც არის. შენ პირით აკეთებ და მერე წერ ამებს? დიზაინი და ყველაფერი და შერჩევა აქ ხდება და მერე ვწერ, დიახ, გადაგყავს ეს მანქანის ენაზე. მადლობთ. ძალიან მაგარ ვიცია ეს მანქანა ძმაო, თავის განათებებით. იმენას სტრიპტიზ კლუბი არის შიგნით. მოძებია შიგნით და გოგოებიც ეკვავენ რა. ეხა შენ იცი რომ მე მარტო პადელზე ვფიქრობ და პადელის თამაში მინდა და მაგრამ კიდია დრაგი. როდის დღეს? დღეს ვერ მოვა 4-ზე მორჩება აქ. მე მინდა პადელი. ის ჩაუყარე რა უკვე ხო ხვდები? საფუძველი? საფუძველი ჩაუყარე. ჩვენ ვაკეთებთ ხო? ხო. ვინმე რო არ დაგვასწრებს. ხო, და ისა დაჯავშნე რა. ყველაფერს ვასწრებთ ჩვენ და ყველაფერი დავასწარებთ. ხო, პადელი დაჯავშნილი აქვს ჩვენ ძმას ასე. ჩვენია ძმაო ეგ ბიზნესი ჩემპიონატების. ხო, YouTube ჩემპიონატის ფედერაციის პრეზიდენტი არის ჩვენი ლევანი რა ეგ. ის არ გადაიღეს სუპრა რომ მოწყდა? ან მაგას დრიფტში ეგონა? არა, დრიფტი არ იყო. ეგ ვაფშე რა ეგ მე მგონი ერევანში ეგონა თავი. აი, არ გვინდა ეხა დისკრიმინაცია რა. მე მეუნები შენ რო იყავი სასაფლეში, ეხაც გეძებენ და. ეხა დაიწყება ჩემი კლასი. არ არც არ დამაღამდება. ღამე და ფარები გაქვს? კი, ფარები მაქვს. იქნები შენ ბოლომდე? არა, მე როგორ ვიშვები ეხა ვიდეოს. მე ეხა გაგემშვიდობებით და იმ ვიდეოს ჩავსვამ და გავახმოვანებ ვინ მოიგო ბოლოში გავაკეთებ ესე. განათებები არა მაქვს ის ხა წამოღებული, რომ ხო, მაგრამ გაანათებენ. თან ამას კი გაანათებენ კაცო, მაგრამ მე ხო კონტენტს ვიღებ და ხალხი არ გამომიჩნდება. ნახე ეს გამოუკეთია რა ცხოველია, ლემური, დიდი ლემური. ჩვენ ხო ოპერატორები გყავს რა ბევრი და სულ ლამაზ ბავშვი გადაიღე, იმდენი ბავშვი ყავს ყველა კუთხეში უყავდა ძმაო. მართლა რამდენი? მოდი. 6. 6? ხო. საღოლ. კიდე ხო არ აპირებს? არ ვიცი. გამოუშვეს გალიიდან? გამოუშვეს ძმაო, აიწყვიტა. მაგრამ ნაჭამია მე მგონი აგრესიული არ არის. ვიზბალეთში. აა, შენ ავარჯიშე. ეს ეუბნება გაზი, ტორმოზი. ეს კვლავჭიდში როგორია? ძალა აქვს? ძალა აქვს იმედი. ფეხის პედალში. ხო, ფეხს გადაუწერ. ფეხს გადაუწევ? დრაგის მთავარი მუღამი მითხარი, დრიფტი გასაგებია. დრაგის მუღამი რა არის? ეს არის ჩეთერი. მე ვარ ჩეთერი, დიზელის კარობკა მიყენია. მექანიკით ვარ და ტიპები ესე კროპკას დააჭერენ. ეს რატო გაცვია, რო არ დაიწვა? არა, დადუგული რო ხარ, ეს უნდა გეცვას და მაგრამ. წასაც მე გასარეცხი მაგ და მაგიტომ აცვი. ხო და რა არის, აი მუღამი რა არის? კარგად დაძრა, ხო? ხო, რეაქცია. შენ ხო გამოხვედი წინაზე? კი, მოვიგე მე. მარტო ერთმა მომიგო, ნოდომ მომიგო მარტო. მაკლარენმა მომიგო? აა და მერე იმან მოიგო მთლიანად. მან მოიგო. იგივე გამომაგდეს. შენი შემდეგი შეხვედრა როდის არის? მე აღარავინ აღარ ხვდება. დახურე ხო? ამოვწურე ჩემი. დახურე? დახურული. მე დავიწყებ ვარჯიშს. ამ ცხოვრებაში თუ არა შემდეგ ცხოვრებაში. დაგიდგები. დაღამ უკვე ნელ-ნელა მეგობრებო. აქ დაგემშვიდობებით და როგორც გითხარით, მას დავადებ ამის კადრებს, ვინ მოიგო. ლევან დაემშვიდობე ჩვენ მახაროს, ვითხარი რომ გამოიწერო. შენ ხო მილიონი ისა გყავს გამომწერი. შალიკ რა პატარა ხარ? რა მე 100 000 მომიცი. პუტინი ვიწირო და დექი ჩემი. დროებით აბა. და ფინალში უკანა ამძრავ კატეგორიაში ერთმანეთს ხვდებიან ბუბუ ყვარელაშვილი და შოთა ბაბილოძე. და შოთა ბაბილოძემ იგივე რაკერამ გამარჯვება მოიპოვა. და ავედე კატეგორიაში კვლავჭიდელი და მემანქანე ირაკლი ზერაქიშვილი ხვდება ტატო ღუჭაშვილს. სამწუხაროდ ირაკლიმ ვერ მოახერხა გამარჯვების მოპოვება და ალბათ ტატოს ხელს გადაუწევს. ვულოცავთ ტატო ღუჭაშვილს გამარჯვებას ოთხთვალა კატეგორიაში. ატმო კლასში კი ჩვენი ძმა და მეგობარი ირაკლი შალიკაშვილი გავიდა ფინალში და შეხვდა ნიკა ბოჭოიძეს. მყინვალე დიასპარეზა ირაკლი შალიკაშვილმა და მე მგონი დრაგში გადაინაცვლებს დრიფტიდან, ესეთი ეჭვი მაქვს. ვულოცავთ ირაკლის ამ ბრწყინვალე გამარჯვებას. და მე ამით გემშვიდობებით, არხი უნდა გამოიწეროთ და ეს ვიდეო დალაიქოთ აუცილებლად. აბა დროებით. გადაცემის წარმმდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.